ხონა იყო გვესაუბრა კასაბურთა გვარის შესახებ. დაჟინებით ითხოვს ჩვენი ტელემაყურებელი, უკვე მე რამდენად დარეკა და ჩვენ ბოდიშს ვეხდით, რომ მაშინვე შემდეგ გადაცემაში ვერ ვახერხებთ ხოლმე პასუხი გავცეთ. და შეძლებს და გვარად, როცა გვექნება საშუალება, მაშინ საუბროთ. კასაბური ეს არის აღმოსავლეთ საქართველოს მთიანეთისთვის დამახასიათებელი დაბოლოება, თვითონ გვარსახელის ფორმას რაც შეეხება. ერთო მცირერიცხოვანი გვარი გახლავთ კასაბურები, 100 სულს უახლოვდება მათი ოდენობა. ამჟამად ძირითადად მცხეთის რაიონში არიან განსახლებულნი და გადმოცემა აქვს, რომ ქსნის ხეობიდან ყოფილან წარმოშობით, მათი საფლავები იქ არის ქსნის ხეობაში და დღესაც იკითხება საფლავის ქვებზე მათი გვარი და ჩამოსახლებული არიან ბარად. ამ ფორმის გვარსახელი კასაბური არ გვხვდება არც მთიულებში, არც მოხევეებში, არც ფშაველ ხევსურებში, თუშებში, გუდამაყრელებში, ანუ აღმოსავლეთ საქართველოს მთიელთა ეთნოგრაფიულ მხარეებში ეს გვარი არ გვხვდება. ჩვენ დაგვივლია მთელი ეს მხარეები წლების განმავლობაში ექსპედიციებში მოგვიწია მუშაობა ამ მხარეებში და კასაბური ჩვენ იქ არ შეგვხვედრია, დანამდვილებით შეგვიძლია ვთქვა. არადა მთის მთური დაბოლოება ნამდვილად. კასაბური ეკუთვნის იმ გვართა კატეგორიას, რომლებიც ამჟამად შიდა ქართლის ველებზე ცხოვრობენ და წარმოშობით არიან შიდა ქართლის მთიანეთიდან, დიდი და პატარა ლიახვის ხეობებიდან და ქსნის ხეობის სათავეებიდან. ასეთი უამრავი გვარია სხვათა შორის, რა ვიცი, ხარაული, ნინიკური, ჩიფჩიური, გენგიური და სხვადასხვა ურიზე დაბოლოებული გვარები, რომლებიც დღეს მხოლოდ ქართლში ცხოვრობენ და მთიან მხარეებში არ გვხვდებიან. აი, ჩვენის ვარაუდით ეს გვარები ური დაბოლოების გვარები, რომლებიც ხაშურის, ქარელის, გორის, კასპის, მცხეთის რაიონებში ცხოვრობენ. ჩვენის ვარაუდით ესენი არიან შიდა ქართლის მთიანეთის ძველი მოსახლეობა, ნაწილი დვალურ ტომებსაც დვალთა ტომსაც უკავშირდება თავისი წარმომავლობით და თანდათან ამ გვარებმა ჩამოინაცვლეს ბარად და მათი საცხოვრისი ადგილები შემდეგ საუკუნეების განმავლობაში დაიკავეს ჩრდილო კავკასიიდან გადმოსულმა მოსახლეობამ. ხვდება გვარი კასაბიძეც, კასაბიევიც, კასაბაშვილიც, ანუ კასაბ ფუძეზე დერივატული ფორმები გვხვდება. კასაბაშვილები სხვათა შორის ერთობ მცირენი არიან, 20 სულზე ნაკლებნი არიან, თუმცა საკმაოდ ძველი გვარი ჩანს. 1500-იანი წლებიდან უკვე ნახსენებია ქართულ წყაროებში კასაბაშვილი. ვინც ის იქნებ რაიმე ნათესაურ კავშირზე შეიძლებოდეს ლაპარაკი, როდესაც ჩაუღრმავდებით ამ გვარს. კასაბიძე ხვდება შიდა ქართლში, აი ლიახვის ხეობაში ხვდება თამარა შენი 1831 წლის აღწერა და უწერია, რომ გაქცეულია კახეთშიო. იქ რუსი მოხელეები ხშირად აღნიშნავდნენ ხოლმე ამა თუ იმ კომს, მიაწერდნენ საიდან არის გადმოსახლებული ან სად გადასახლებულა, თქვათ, რამდენიმე წლის წინ. აი აქ ამ კასაბიძეს უწერია, რომ თამარა შენიდან კახეთშია გადასახლებული. დღეს კახეთში მცხოვრები კასაბიძე შეიძლება ახსოვთ კიდეც, რომ ოდესღაც შიდა ქართლიდან, ლიახვის ხეობიდან ყოფილა მათი წინაპარი. კასაბური ხვდება 1804 წლის აღწერაში, სოფელი ქსოვრისი გორის მაზრაში შედიოდა იმ დროს, ამჟამად მცხეთის რაიონში შედის. აქ ოჯახებია ჩამოთვლილი და ოჯახის წევრები იმ დროს რამდენი კომლი იყვნენ და საშუალება გვაქვს, რომ გავადევნოთ თვალი კასაბურების აი ეს პირველი ვთქვათ რამდენიმე ოჯახი, როგორ გამრავლდა, როგორ გაიყო ოჯახები და დღემდე როგორ მოვიდნენ. ანუ გენეალოგიის ნახაზის შედგენა
შესაძლებელია აი ამ კამერალური აღწერების მიხედვით. ხდება გვარი ყასაბური, რომელიც შესაძლოა ყასაბური იყოს. ყოველ შემთხვევაში თუ ამ გვარზე დავიწყეთ მუშაობა, ვერავცდებით, ესედიც უნდა გადამოწმდეს მსგავსი ჟღერადობის გვარსახელები. ეს გვარი იხსენიება ხელნაწერთა ინსტიტუტის ეგრეთ წოდებული ქუდე ფონდიდან, ნომერიც მითითებულია და თვითონ საბუს რომ გამოვიწერთ, იქ ნათელი გახდება, ვისთან გვაქვს საქმე, თუ ქსნის ხეობა, სეხება, ან ქსოვრის, ან აი ამ მიდამოებს, სადაც განსახლების არეალია დღევანდელი ყასაბურების, მაშინ ნათელი გახდება, რომ ყასაბური მათი წინაპარია უბრალოდ ჩაწერის ასეთი ფორმა. ანუ ტოპონიმს უნდა დაუკავშიროთ გვარი.